ა! რა? სადა ვარ? ვინ ვარ? გამარჯობა. ეგრე იყო შენი მოხსენება მემსში. გამარჯობა. აქამდე ხანი არ იყავი. გამარჯობა, შენ ვინ ხარ ვაფშე? ეს რა არის? რაები მაქვს? ეხლავე აგიხსნი. ჯერ წამოვყევი. კატანა. ო, კატანა მაქვს, მე სამურაი ვარ. ჯერ წამოვყევი. კაი. ან შენ თუ გონია სამურაი ხარ? იო, აა, შეიძლება მომცე, ეგ ლამაზია. так, სად ჩამოვარდი? რატო ჩამოვარდი? ხაი, ეს რა მოხდა? მე სახლში უბრალოდ ჭამდი. რა გავაკეთე შენ ახლა? მე უბრალოდ სახლში ვიყავი. მე სახლში უბრალოდ ვიჯექი, ჩაის სვავდი, ვუყურებდი მულტფილმებს და უცებ ბახ და აგერ ვარ. რას ვაკეთებ? როგორ აკეთებ მაგას? ო. ეს იქნება ჯერჯერობით ჩემი სახლი. კაი. მოკლედ, ეხლა გიხსნით რა ხდება. მოკლედ, აქა ამ სამყაროში შენ ხარ გაჭედილი ამ თამაშში. რა? არა, გამომიშვით, არ მინდა. სახლში მინდა, ჩემ ცოლთან და შვილებთან. ბოდიში, მაგრამ აქ შეუძლებელია. მე აქ გაჭედილი ვარ 20 წელია უკვე. ჩემი შვილი, ცოლი. მაგრამ შეგიძლია შენ ერთი რაღაც გააკეთო. რა? ბევრი ხალხი რომ მოხდება, შეგიძლია აქ ხია რომ მოქონდეს, ელაპარაკო, მოკლათ ერთმანეთი, მაგრამ გაცვლით. აა, ესე და რა იქნება მე ესე გამოკეთებ? ანუ შენ არაფერი არ მოხდება? და ეს რა არის? რაღაცა. ეგ არის ა? რა იყო ახლა რა გამოკეთე? ეგ არის ძალა. ძალა? ხო, რომელიც როგორც ფილმებში? რომელიც ძალებს გაძლევს. წამოდი. ეს რა არის? ეს რას აკეთებს? აა, შავი ხვრელი, მოკლებით! აა. ეს რა არის? ო, ტელეპორტ, მე შემიძლია შესწავლი ტელეპორტი. ო! ეგ კიდე სხვა ძალაა, რაც მე ვიყიდე. რა მაგრამ, ვიცი რა? შემიძლია ო, შემიძლია მაღლა ახტომა. ფრენა შემიძლია, იეს! მე შემიძლია ფრენა. აქ მოდი. მე ფრენა შემიძლია. იეს! აა! აა, გადავრჩი? მოკლედ. ეს რა არის? ო, სტრაფი ვარ. აბა, ვაუ. მასწავლე, აა! მასწავლე როგორ გავაკეთო ეგა? კიდე სხვა ძალაც სჭირდება მაგისთვის. როგორც რა? ნახე, სხვა ძალაც ეს რა არის? ო. შენ ჩნები სპეციალური ძალით. და შენი ძალა იცი როგორ გამოიყურება? თუ გინდა შენ ძალას შეხედო, გინდა განახო როგორ გამოიყურება? როგორ? აა! ო! ეს არის შენი ძალა როგორ გამოიყურება. ვაუ, ლამაზია. ეგ შენ ავტომატურად მოხსა. ავტომატურად. მაგრამ როგორ გამოვიდი აქედან? ეგ არის შეუძლებელი. ჯერ არავის არ გაუგია. ნუ მე ერთი ვიღაცა იყო აქ, რომელიც მოკვდა. ნუ ეგ იყო იმის გამო, რომ ავად იყო სარნაკში მოვიდი და აქ ვერ მოკვდები. ო, აი კაია. მოიცე და ეს რა ღილაკებია აგერ მარცხნივ ზემოთ? ეგ არის თამაშის ღილაკები, მე მერე აგიხსნი. ეს არის ეს არის ჩემი ძალა როგორ გამოიყურება. მოიცე, აქ წერია ლივ, ანუ თუ დავაჭერ გავალ? ვერა. ვიცი ვაჭერ. არ მუშაობს, რატო? აა. ვიცი, გასვლა შეუძლებელია. ეს არის შენი ძალა როგორ გამოიყურება. ვაუ. ეს მოიცე, ეს რაღაცა მიმია, ხო? რაღაცა ტიკტოკებში მინახია ეგენი, ჩემი შვილი უყურებს, ჩემი შვილები უყურებენ. რას იღებენ? მიმსი? მიმებია აქ. აა! არ მინდა, ვერ ვიტან ტიკტოკების მიმებს. ჩემი შვილებიც იღებენ, მაგრამ მაინც ვერ ვიტან. ეს ვინ არის? იო, დიდი, არა, არ მინდა, მადლობა, წავედი მე აქედან. ეს არის ბოსი, რომელიც უნდა დამარცხო. და შემდეგ კაი. იო! მე შემიძლია ალბათ, ხო? ალბათ მე შემიძლია ეგა. არა, არა. ესე, აი, სადა ვარ, რა ხდება, რა მოხდა? გამოკვდი. ა, ხო? ო, მე სამუდამოდ ფრენა შემიძლია. ისევ. მოკლედ, ესე იგი. მოკლედ, რატო შემიძლია ფრენა, მაგრამ ხანდახან ვეცემი და რა ეგ რა არის? ანუ თან დავფრენავ, ანუ ხტუნავ თითქოს დავფრენავ, მაგრამ მერე უცებ, ო, და უცებ ვეცემი, აი. იმიტომ რომ აქ ელემენტარად ხტუნვა არ შეგიძლია, ცოტა ხანი გაგიჟებს რა ხტუნვა. სულ სანამ მიწაზე არ შეხვდი, კიდე ერთხელ შეგიძლია 18 ჯერ ახტუნვა. ხო, მართლა? ხო. დავითვალო თუ დაგიჯერო? ანუ დაგიჯერებ, შენ უფრო ბეჭი ხანი ხარ. მაგრამ ეს ეს რა ბოსია ეგეთი, რატო ასე ძლიერი ეგა? არ არის ძლიერი, უბრალოდ შენ ხარ სუსტი. იმიტომ რომ ერთი დღე რაც აქ ხარ და მომიდე. არ მინდოდა ბოდიში. ოი, მართლა ბოდიში არ მინდოდა აი. კიდე მოკვდი? გირჩევ რომ არა შეაძლო ამას. ჯარ მოგვიხარ. მოიცა, ჩემი კატანა სადღაც გაქვს რა. აღარა მაქვს. არ ვიცი რა არის. მოკლედ და როგორ ეძახიან თამაშებში მაგათ ბაგებს? ხო. უჟა გამიხადა ბიჭო. მოკლედ. აი, ყელი მტკივა. აქ შეიძლება რომ გამოკეთდე თუ ცუდად ხარ? აქ სულაც არ უნდა გახდე, ალბათ შენ მეტი ხარ, რომ ერთი დღე რაც არ ხარ. მე სამი დღე ვიყავი აქ ცუდად რაც ვიყავი. ყოველთვის თობო მეხვევა და არ შემიძლია. მართლა თავბო მეხვევა, რო თავი მტკივა და აი რაღაცა მე ნახე რა შემიძლია ახლა. როცა მივხვდი. აბა სად ხარ, სად ხარ, ვერ გხედავ. აა, ფე ვხედავ, ჩემ ზემოთ ხარ. უ. ვაუ. ტრიუკებს აკეთებ? მეც მინდა. აი. ოი, თავ რომ მეხვევა ასე ხდები. მოიცა და მე მინდა კიდე ზემოთ ავიდე. ნახე რა უნდა გამოკეთო, ამ მხრიდან შეხედა. მოიცადე. ზემოთ აი აღარ მყოფნის ესე მალე. წესით რამოდენიმე კილომეტრის უნდა შემეძლოს, მაგრამ აქ რამდენიმე მეტრია და უკვე აღარ მყოფნის, რატო? აქ ვაფშე ცოტა უცნაური ჰაერია. მტკივა. მოდი და ერთი რაღაცა მოდი მაგის პასუხი. რა? კეთილი იყო ჩემი მობრძანება მისუში. რა შემიძლია გავიდე აქედან? როგორმე? ჯერჯერობით არ ის გავგიე. ო, მართლა? და როგორ უნდა გავაკეთო? ანუ შეძლებელია? კაი, მაშინ მასწავლე აქ რა უნდა გავაკეთო. მოკლედ ესე იგი, შენ ხარ როგორც მივხვდი, ლეველ 41. 41 ლეველი უკვე? ახალი შემოსული ვარ რა. ასე გამოდის. შენ არ უნდა იყოფილო შენ. ეგეთი 1%-ია შანსი, რომ ეგრე არ გამხდარ. Yes! ანუ მე აი ეგ რას მადლებს? არა, უბრალოდ გეხმარება რაღაცა. ეხლა წამოდი. ო, კაი. შენი მიზანია, რომ ახვიდე 20400 ლეველზე. რატო აღარ მოიცა მე სწრაფად დავრბიოდი და ახლა აღარ დავრბივარ. 2400 ლეველზე უნდა ახვიდე. 2400 ლეველზე, რომ ახვიდე მაქს ლეველზე, მაქსიმუმ ლეველზე. კაი. მაჩვენე მაშინ ეგ მაქსიმუმ ლეველი. ესე იგი, აი ეგ მისია. ესე იგი, აქ მოდი დაჭერა. კაი. და ეხლა მისია. მოყვალი ისე უნდა მოყვა 5 3. მოყვალი. ვცდილობ, მოიცა. მუშტები გამოიყენე შენ რა ქენი. მოდი არტყი, არტყი. ო, ხდება. ეს არ მოკვდა, ეს არ მოკვდა, ეს არ მოკვდა, მას დაარტყი, ეს არ მოკვდა რა. Yes, რა გავაკეთე? შევასრულე მისია? არა, ჯერ არა, კიდე სამი ცელი უნდა მოკვლა. ვეღარ ვიყენებ იმ ნარუტოს დატოვებს, ნარუტო ვარ, ნარუტო ვარ. ნარუტო ვარ მე. ბორიც. მიიღე ჩემგან ეს დარტყმა. ნარუტოს თემა. რა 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 ანიმეს უყურებ კი. ახლა ვეღარ უყურებ ვეღარ. ო, ცუდია. ალბათ ხო? ხო ცუდია მართლა. ცუდია. ცუდ მოხსნას ეკუთვნი. მისია შეასრულე. Yes, და რა მომცა მე მაგამ? ლეველი, შენ მოიგრმე ლეველი. ეხლა, მოიცა ეხლა გიხსნი. თუ ხედავ, დაჭირე, აი მენიუ რო წერია, დაჭირე მაგას. აჰა, ვხედავ. ეხლა გადავდი სტატებში, რომელიც ხარ და დაიმატე ცოტა სტატები. და რომელი ზუსტად? რომელიც მინდა? ხო, მაგრამ მე გირჩევ, მერე შეგიძლია შეიცვალო უფასოდ, ამიტომ რაც შეგიძლია, რაც გინდა ისე აირჩიე. რაზე მოიმატე? იარაღზე, ვეაფონ წერია. აა, ეგ არის ხმალი, შენი ხმალი. მოკლედ. მოიცა და აქ რაღაც კედლაკებია, respawn რა არის? Reset და don't reset. რა იქნება? აა, ო, ჩემი კატანა დავიბრუნდა, ე. უ, და მაგასაც რაღაც ძალა აქვს, გამარჯობა. ანუ reset არის სიკვდილი, ხო? კი. თავიდან გაჩერდა სიკვდილი. ანუ თავიდან დაბადება. ანუ მე თამაშში ახლიდან ვიბადები, ხო? არა. ნუ, ხო, მაგრამ დარჩენილი. შეიძლება ესე არებიო თორე თავბრივ სადაც მეხოვა და შენ კიდევ დარბი ხარ. აა, ოი, თავბრივ მეხვევა. ოა. მე ერთ რაღაცას გირჩევ. სანამ რაღაცა ვამატებ და რაღაცა წამოდი ხერხი. წამოყევი. უე, ავდექი. წამოყევი. რა ხდება? ჩატში რაღაცა იწერება. ეს ჩატია ხო? მინ ბისტი გაჩნდა. უნდა წავიდე ეკრანში მოპოვა. მინ ბისტი ვინ არის? ბოსია ერთ-ერთი ყველაზე რთული. ო, შემიძლია წამოყვე? არა, ძალიან ძლიერია, 1 მილიონის ოთხია. წყალში მინდა ვიცურავ მაშინ ზღვაში. აი, აი, რა მჭირს? რა მჭირს? აა! ამო! აი, მეტკინა. დაჯერება შენ შენი ის ვიღაცა? ნავების წაყიდება იქ ხო? ეს ეგ სად არის, არ ვიცი მე. სწორად მიდიხარ მგონი. აუ, ხედავ, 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 შენ არის სად ხარ? ო, ხედავ. შენ იმას ვიღაცა ეს არის რაღაცა მის ბისტი? კი. აი, ეს მისტერ ბისტი ვიცი, იქ მაგას ვაფშე არ გავს. შემიძლია ეცადე მაინც ჩემი ძალების გამოყენება მაგათზე? ეცადე, საერთოდ არ გამოგივა. იმჯერ. ძალიან მიხარი ხარ. ანუ არაფერს არ უშვება ჩემი ძალები? უშვება, ძალიან ცდებს ფეხსაცმელს. ოი, მე ალბათ ჯობია მაშინ წავიდე, ხო? კი. კაი, მაშინ მე წავედი, რადგან ვერაფერს ვერ უშვები. აი, ცეცხლები მაქვს ცოტა. აა, იმას სწრაფი იმას ვერ ვიყენებ. რა ხდება? მოკვდები, არ მინდა. ეხ ძალიან კარგიც არ აღმოჩნდა. ცოტა მტკივნეული ყოფილა ეგა. რა გიგონა? მე კეთილი ვარ, როცა სხვა ადამიანებიც აღმოჩნდებიან აქ, ისინი ჩხუბს დაგიწყებენ, რომ ეტყვა. მართლა? კი. რატო? რატო უნდა დამიწყონ ჩხუბი? მე ხო არაფერს არ ვუზავ მაგათ. მე ხო მაგათ არაფერს არ ვუშვები. აქ რაღაცა ის არის, როგორც თამაშებში, რაღაცა გლადიატორებში თუ რაღაც ეგეთი. რომ უნდა ეჩხუბო, რომ რაღაცა მოიგო პრიზი. კი, მაგრამ ვინც მოიგებს ის გადის აქედან, თამაშიდან თუ რა? სხვანაირია, ცოტა სხვანაირია. რა პრიზი ელოდება? ნუ ხვდები მალე. მე მინდა როგორმე დაგეხმარო შენ, მაგრამ როგორ? აი. კიდე გიჩვენ რომ ახლოს არ მოხვიდე. ჩემი ძალა გამოვიყენე ისევ მე. აი. და რაღაცა გავაკეთე, არ ვიცი რა, მაგრამ რაღაცა. რაღაცა ვისროლე, რაღაცა შავი ქველი გაჩნდა ისევ. მე ჩემი ძალა მე ვცდილობ თამაში დაგეხმარო, მაგრამ არ ვიცი, მე გეხმარება. და თუ პირიქით დაჟე გიშლის ვეგარ, არ ვიცი. აი, იქ ჩემი ის ძალა ტელეპორტაციის კიდე გამოვიყენე. ეგ არის. მიყენა. ფუხ, კაია. 2 მილიონი ქული. რამდენი მდიდარი ხარ რა? ეგ 2 მილიონი ახლა ავიგე, გინდა გითხრა რამდენი მაქვს? რამდენი მაქვს? 116 მილიონი. რამდენი? მაგ ფულის ხო კარგად შეიძლება? ოი, აქ რაღაცა არ შეიძლება და. შემიძლია დაგიდგა. ისე მე უკვე ცოტა მივეჩვი ამ ახტომებს. შემიძლია ცოტა დაგიგდო. მე უკვე ისე მივეჩვი ამ ახტომებს. კაია. შემიძლია ცოტა დაგიგდო ისე. რამდენი ზუსტად? იყოს რამდენიც არ იყო 2 მილიონი. რომ 2 მილიონი რა? გინდა? შენ რაღაცა ღადაობ ხო? არ მგონია რომ მაგდენი გაქვს შენ. მართლა 2 მილიონი აწერია. აუ. იქ ჩემ ფულის ნახევარზე ნახევარიც არ არის და ძალიან ცოტაა. აა. შეინახე. ნუ. ფლეიმს დააჭირე. ფლეიმ? სად არის? სად არის? რაღაც გავაკეთე. так, მოიცა რა. როგორ ვერ დაკარგა? ხო რა რაღაცა მოხდა, არ ვიცი სადაც დაიკარგა. ისა გინდა ეს რაც გითხრა, მე ისე ადრე, მე ისე რეალობაში, ნანოს სანამდე აქ იმ თამაშში მოვხვდი, მე ისე იუთუბერი ვიყავი. კაი. რა რქვა შენ YouTube-ის რაც? იუ! ჩემი სარხს რქვა ალექსე ეგზე. 2.0. უყურებდი შენ ძალიან კარგი მართლა? ოჰოჰო, ანუ შენ ჩემი გამომწერი ხარ? კი. ვაუ, მაგარია. ბოლოს მახსოვს 130 თუ რაღაც გამომწერი ყავდა მგონი. 150 142 მიყავს ახლა. გილოცავ. მადლობა. მოკლედ ეხლა. თუმცა ჩემ მეგობრებს, რომლებთანაც რაღაცებს ვაკეთებთ, მანდ ვფიქრობთ რა გავაკეთოთ რაც შემდეგ ვლაპარაკობთ რეაქციებს ვიღებთ, მაგათ მეტი ყავთ. მოდი ისევ და ეს იქნება შენი სახლი როგორც ცოტა. ანუ აქ შემიძლია ახლა დავიძინო, ხო? ეს რა არის? რატო არის სხვა ფერის? რა იქნება თუ მაგას დავებჯდებ? ე, რა ხდება? აა, მიწაში ვიჭედები? რა ხდება? რა გაკეთე შენ? მიწაში გაიარე? კი, იმიტომ რომ ეგ სპეციალური არის. აა, უა. რა არ ეს და არაფერი არ არის. ეს რა არის? ეგ არის, ვიცი რომ შეგვიძლია იყო, მაგრამ ყველაზე სასტუმრო იმიტომ არ გირჩევ. ე, კაი. თან 25 25000 დოლარს გახარჯენებს. აა, მაშინ ნუ აქ საწოლს არ არის არაფერი, ნუ კაი დავიძინებ. ვერ დაიძინებ. აა. წამო დაძინებაზე. აა. კაი, მოდი დავიძინოთ რა. ანუ ცოტა ხანი დრო მინდა გავატარო. ეს რაღაცები მინდა გითხრა. რაღაცები მაინტერესებს. მე მინდა დრო ესე გავატარო. პირველი რაც მაინტერესებს. რა ქვია შენი რა არის შენი სახელი, რა ქვია? ალექსი, ნუ ჩემი ნიკნეიმი არის ჩემი სახელი. ოღონდ ცოტა შეცვლილი. და შენ და შენი ნამდვილი სახელი? ალექსეი. შენთან რაც შენ რა ქვია? გიო? იცი ჩვენთან რაღაც შენი სახელი არის კომუნისტი ნებოსტალინი თუ რაღაც ეგეთი წერია. იმას არ ვიცი რატო არის. მე რა იცი, ალბათ თამაშმა რაღაც გაჭირა და შეგიცვალა. კარგად მეგობარო. მოვალ და უფრო მეტს გასწავლი. კარგად მეგობარო. კარგად. მე დავიძინოთ..